დასმული კითხვებისთვის ამ კითხვებს თავს მოუყრი თემატურად და სამ საკითხზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველი ეხებოდა ჩვენი ქვეყნის ურთიერთობას მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მეორე ნატოსთან მიმართებაში შემდგომი გეგმები და მესამე კითხვა ეხება ტოტალური, ანუ ეგრეთ საყოველთაო თავდაცვის კონცეფციის განხორციელების კონკრეტულ გეგმებს. პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის თვალსაზრისით მინდა ვთქვა, რომ ეს არის ჩვენი ერის, ჩვენი ხალხის პოლიტიკური არჩევანი, იყოს ღირსეული წევრი ჩრდილოატლანტიკური სტრუქტურების და ამ ურთიერთობებში ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის და ბუნებრივია ამ ისტორიულ ტრადიციებს, რომელიც 25 წელს ითვლის ჩვენი თანამშრომლობისა მომავალში, კიდევ უფრო გავამყარებთ და გავამტკიცებთ. დღეს უბრალოდ მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო იმაზე, რაც თქვი, კერძოდ ეს ურთიერთობები გადადის თვისობრივად ახალ ეტაპზე, რაც ნიშნავს ორი მიმართულებით ურთიერთობების ინტენსიფიკაციას, კერძოდ პოლიტიკური და სამხედრო თვალსაზრისით, მათ შორის პოლიტიკურ ნაწილში განსაკუთრებით თქვენს ყურადღებას მივაპყრობ ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტს, რომელიც ამა წლის 1 აგვისტოს შედგა სწორედ მრავალეროვნული წრთნების ღირსეული პარტნიორის ფარგლებში და მან თქვა, ეს მისი სიტყვებია, რომ არასდროს არ ყოფილა სტრატეგიული თანამშრომლობა ასეთი მაღალი ხარისხის, როგორიც დღეს არსებობს ჩვენს ქვეყნებს შორის. მე მინდა ასევე თქვა ბატონი თავდაცვის დეპარტამენტის მდივნის შეფასება ურთიერთობის, რომელიც აბსოლუტურად იზიარებდა იმ პათოსს, რაც ვიცე-პრეზიდენტის მიერ იქნა გაჟღერებული, რომ ეს არის მართლაც მაღალი დონე სტრატეგიული თანამშრომლობისა. და სწორედ 13-16 ნოემბერს ჩვენი ვიზიტი სულ რაღაც ერთ დღეში გაცხადდა ის, რასაც წლები ველოდით, რომ მივიღებთ ანტისატანკო სისტემას, რომელიც კიდევ ერთხელ უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ეფექტიან დაცვას. და დღეს მოგახსენეთ, რომ გუშინდელი გადაწყვეტილება, რომელიც კონგრესმა მიიღო მისი აღსრულებასთან დაკავშირებით, ჩვენს უმოკლეს პერიოდში, ამისთვის უკვე მთავრობას აქვს 100 მილიონი ლარი მობილიზებული, ორ ეტაპად შევისყიდით ამ სისტემას 2018-19 წლებში. მინდა ასევე განსაკუთრებული ყურადღება მივაქციო იმ პროგრამას, რომელზეც თავში მოგახსენეთ, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამაზეა საუბარი. ამ პროგრამის განხორციელებას გარკვეული წინაპირობების შესრულება უძღოდა წინ, რომელიც ჩვენ ძალიან პრინციპული, მკაფიო და ეფექტიანი რეფორმების განხორციელების პირობებში დავაკმაყოფილეთ, რის შედეგადაც 2016 წლის დეკემბერში მქონდა პატივი კარპენტერთან ერთად ხელი მოგვეწერა სამწლიანი ჩარჩო ხელშეკრულებას თავდაცვის სფეროში და როგორც მოგახსენეთ 22 აგვისტოს გაფორმდა ურთიერთ გაგების მემორანდუმი. აღნიშნული პროგრამა ითვალისწინებს ჩვენი შეიარაღებული ძალების, კერძოდ 9 ბატალიონის ნატო სტანდარტებით აღჭურვას, ანუ ისინი აბსოლუტურად აღიჭურვებიან როგორც მსუბუქი შეიარაღებით, ისე კავშირგაბმულობის სისტემით. ამისთვის 50 მეტრზე ამერიკული დოლარი იქნება მობილიზებული სწორედ საგარეო დაფინანსების ფონდიდან, რომელზეც თავში მოგახსენეთ. ჩვენ ასევე ამ პროგრამის ფარგლებში ერთობლივად ვაშენებთ აზიანში საბრძოლო მომზადების ცენტრს, რომელიც ფუნქციონირებას მომავალ წლის მაისში დაიწყებს და სწორედ ეს ცენტრი უზრუნველყოფს საველე პირობებში და სიმულაციურ პირობებშიც 3 წლის განმავლობაში 9 ბატალიონის მომზადებას. და მთავარი პრინციპი, რაც მინდა გაუწყოთ, გახლავთ ის, რომ განსხვავებით საერთაშორისო მისიის ფარგლებში განხორციელებული წრთნებისგან, რომელიც ამ მისიებისთვის გათვალისწინებული ამოცანების განხორციელებაზე ორიენტირებული, აღნიშნული პროგრამა ითვალისწინებს ტოტალური, უბრალოდ ტერიტორიული თავდაცვის პრინციპის წინაპლანზე წამოწევას, ანუ ადგილზე გაწვრთნას სწორედ ტერიტორიული თავდაცვის პრინციპებიდან გამომდინარე. ის აბსოლუტურ თანხვედრაშია ნატო სტრატეგიულ ამოცანასთან, კერძოდ შეკავების განახლებულ პოლიტიკასთან, რომელიც უელსის სამიტის შემდეგ არის აქტუალური. თუ ნატო მანამდე აქცენტს კრიზისებზე და საერთაშორისო მისიებზე აკეთებდა, განსაკუთრებით უკრაინის კრიზისის აღმოსავლეთ ნაწილში, კრიზისის შემდეგ, როგორც უელსის სამიტის ფარგლებში, ისე ვარშავის სამიტის ფარგლებში,
სწორედ საბრძოლო მზადყოფნის მაღალ დონეზე კეთდება აქცენტი და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სწორედ ტერიტორიული თავდაცვის უზრუნველყოფა და ამ კონტექსში ყველაზე ადეკვატური სწორედ ჩვენი ერთობლივი პროგრამა, რომელიც შეიძლება სამაგალითოც კი იყოს, როგორც ნატოს წევრი, ისე პარტნიორი ქვეყნებისთვის. ასე რომ გვაქვს მართლაც უპრეცედენტოდ პოზიტიური დინამიკა და რასაკვირველია, ამ დინამიკას ჩვენ მომავალ წლებში თქვენი ძალისხმევით და ერთობლივი თანამონაწილეობით მივცემთ ყველანაირ პოლიტიკურ საფუძველს წარმატებული განხორციელებისთვის. რაც შეეხება ნატოსთან მიმართებაში ჩვენს მომავლის გეგმებს, ჩვენ მქონდა წელს მართლაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატები. თითქმის ყველა ფორმატში ჰქონდა თანამშრომლობა, როგორც ნატო საქართველოს კომისიის, ასევე სამხედრო კომიტეტი გვესტუმრა მარტის დასაწყისში. ჰქონდა პატევის სამი მინისტერიალის ფარგლებში ჩვენი კაფიო პოზიცია ჩვენი ქვეყნის, რომ იყოს ღირსეული წევრი ნატოსი მომავალში, კიდევ ერთხელ დაფიქსირდა, რასაც აბსოლუტური აქვს პოლიტიკურ დონეზე მზაობა იმისთვის, რომ იყოს ეს პროცესი მხარდაჭერილი. და ის რეფორმები, რაც განხორციელდა, კიდევ ერთხელ ამ პლატფორმებში იქნა აღიარებული და მოწონებული. მე მოგახსენეთ, რომ ბოლო 5-6 დეკემბრის მინისტერიალის ფარგლებშიც, ბატონი სტოლტენბერგის განცხადებით, ეს არის შტამბეჭდავი რეფორმები. რაც შეეხება ნატო საქართველოს არსებით პაკეტს, გითხარით, რომ ერთი ინიციატივა დავხურეთ წელს წარმატებით, თუმცა გვაქვს მომავალში დამატებით ორი ახალი ინიციატივა და დღეს ვიმყოფებით განხილვების პროცესში, ეს ინიციატივებიც გაჩნდეს, მზაობა არსებობს მხარდაჭერის. ჩვენ ემზადებით ასევე რიგით მეორე ნატო საქართველოს წრთნებისთვის და განსაკუთრებული აქცენტი მომავალ წელს მინდა სწორედ შავი ზღვის აუზის ფარგლებში რეგიონალურ თანამშრომლობას დაუთმო. ამ თვალსაზრისით პირველი საერთაშორისო ვიზიტი შედგება სწორედ იანვრის მიწურულს რუმინეთში და ეს იქნება დასაწყისი. სხვა ქვეყნებში ბუნებრივია ეს დიალოგი და დისკუსია გაგრძელდება. მათ შორის შავი ზღვის კომპონენტზე, როდესაც საუბრობ, მნიშვნელოვანი აქცენტი გაკეთდება სწორედ რეგიონალური ქვეყნების მონაწილეობაზე, განსაკუთრებით Agile Spirit-ით სახელწოდებულ, ანუ მტკიცე სულის მრავალეროვნულ წრთნებში, რომელიც ასევე მომავალ წლის სექტემბერში ჩატარდება. ჩვენ გვაქვს მაქსიმალური მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ამ წრთნების უფრო გაფართოების და რეგიონალური ასპექტის წარმოჩენის კუთხით. ნატოსთან ურთიერთობის თვალსაზრისით მინდა ასევე თქვა, რომ მომავალ წელს პირველი ქვეითი ბრიგადის, რომელსაც ხვათაშორის გუშინ ჰქონდა 25 წლის იუბილე და თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ ულოცავ, ერთ-ერთი ასეული მიიღებს სტრაფი ნატოს სტრაფი რეაგირების ძალებში მონაწილეობის შეფასებას. უკვე ერთი ასეული მონაწილეობს ამ აღნიშნულ ძალებში და მეორე ასეულისთვის ეს შესაძლებლობა კიდევ ერთხელ ნიშნავს ნატო სტანდარტებთან ჩვენი ქართული შეერაღებული ძალების დაახლოებას და იმ სტანდარტების აღიარებას, რასაც ნატო განსაკუთრებით ამ ავტორიტეტული ძალებისთვის უნდა აკმაყოფილებდეს, როგორც ნატო, ისე პარტნიორი ქვეყნები. და ბოლოს, რაც შეეხება ბატონი კობას მიერ დასმულ კითხვას, რომელიც საყოველთაო ეგრეთ წოდებულ ტოტალურ თავდაცვას ეხება, მე მინდა აქვე მადლიერება გამოვხატო კომიტეტის მიმართ და მისი წევრების მიმართ, რომლებმაც აქტიურად იმუშავეს ჩვენთან ერთად ყველა ეტაპზე, რომელიც ამ კონცეფციის სტრატეგიული დოკუმენტების მომზადებისთვის იყო აუცილებელი და საჭირო. მხედველობაში მაქვს უშუალო ტოტალური თავდაცვის კონცეფციის მომზადება. ჩვენ გვინდა, რომ ეს კონცეფცია გახდეს ინტეგრირებული ნაწილი ეროვნული თავდაცვის სტრატეგიისა, რომელიც მომავალ წელს იქნება მზადდა, სადაც ჩვენ აქტიურად მონაწილეობთ. ჩვენ შევიმუშავეთ ასევე ეროვნული თავდაცვის გეგმა. შევიმუშავეთ ასევე რეზერვის და მობილიზაციის კონცეფცია და არა მხოლოდ კონცეფცია, არამედ უკვე კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივით წარუდგებით პარლამენტის წინაშე. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სწორედ ტოტალური თავდაცვის კონცეფციისა იქნება საზოგადოების ფართო ჩართულება. თქვენ აბსოლუტურად სწორედ აღნიშნეთ დანაშაულის პრევენციის თვალსაზრისით საგანმანათლებლო სტრუქტურების ჩართულობის მაღალი დონის
აუცილებლობაზე, იგივე ითქმის სწორედ ტოტალურ თავდაცვაზე, ჩვენ აქტიურად ვიწყებთ თანამშრომლობას განათლების სამინისტროსთან, რათა სწორედ საზოგადოებას ის ვალდებულება, რაც ქვეყნის დაცვასთან არის დაკავშირებული, სწორედ სკოლის ასაკიდან ჩამოუყალიბდეს და ეს ვალდებულება ბუნებრივია ინტენსიური კომუნიკაციით და სამხედროების მათ შორის სკოლაში მისვლით უნდა იქნეს უზრუნველყოფილი. ამისთვის კონკრეტული ხედვები და იდეები გვაქვს, რომელსაც მომავალი წლიდან აღვასრულებთ, ასე რომ თქვენი აქტიური ჩართულობით, მხარდაჭერით და პოლიტიკური მტკიცე პოზიციით, რომელიც ჩვენი შეერაღებული ძალების ჩრდილოატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანებას უკავშირდება, ჩვენ ამ ამოცანებს ერთობლივად შევასრულებთ. დიდი მადლობა, ბატონო ლევან, ბატონო კახი. შევეცდები ძალიან მოკლედ. უპასუხო კითხვებს, რაც შეეხება